Თელავს მალე ახალი აეროპორტი ექნება. Ისტორიული მიმინოს რეაბილიტაცია საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დაანონსა. Პროექტირება მშენებლობის პროცესი წელს დაიწყება. Სამუშაოებზე 30 მილიონამდე ლარი დაიხარჯება, რომლის ფარგლებშიც გაკეთდება თანამედროვე სანავიგაციო სისტემები, აშენდება ახალი ტერმინალი და მოეწყობა თანამედროვე ინფრასტრუქტურა. Ახალი აეროპორტი ხელშეუწყობს შიდა ავიაციის და ტურიზმის განვითარებას. 2024 წლიდან თელავის აეროპორტი მიიღებს შიდა ფრენებს ბათუმიდან, ქუთაისიდან, ამბროლაურიდან და მესტეიდან. ეს კი გაამარტივებს შიდა და საერთაშორისო მოგზაურების მობილობის გაზრდას რეგიონიდან რეგიონში და მეტ ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს კახეთს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება თელავში აშენდეს ახალი აეროპორტი არის უმნიშვნელოვანესი და ისტორიული, ვინაიდან ეს კახეთისთვის და თელავისთვის დამატებით ეკონომიკურ შესაძლებლობებს გააჩენს. აქამდე ჩვენს რეგიონს თუ სტუმრობდა ადგილობრივი და საერთაშორისო ტურისტი მხოლოდ სამანქანი გზით, ახლა უკვე მათ საშუალება ექნებათ შემოვიდნენ ჩვენს რეგიონში საჰაერო გზითაც. აღსანიშნავია, რომ აეროპორტის მშენებლობა გააჩენს რეგიონისთვის ახალ ეკონომიკურ შესაძლებლობებს, მის დამატებით სამუშაო ადგილებს, რაც ადგილობრივი მოსახლეობისთვის მათ ეკონომიკურ კეთილდღეობაზეც აისახება. ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული პროექტი, მივესალმები პრემიერის ამ ინიციატივას. მნიშვნელოვანია როგორც ეკონომიკის თვალსაზრისით რეგიონში და რაიონში, ასევე ტურიზმის განვითარებისათვის და ნებისმიერ ესე ვთქვათ როგორც ცივილიზებული სხვა ქვეყნები, ასევე საქართველოს უკვე მალე შევა ეს რეგიონებში განვითარდება საერთაშორისო ფრენები, შიდა ტურიზმიც უკვე შემდეგში საერთაშორისო ფრენები და მე როგორც რეგიონის მოქალაქე და ასევე ტურიზმის წარმომადგენელი მივესალმები ასეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას.